ალო, ალო. ალო. მორიგეა? მორგეა, მორგე. მორიგე, ხო? ო, მორგეა, მორგე. გამოძახება მინდა რა, მორიგე. პაჟალუსტა. ლუბლიანას ქუჩა. პაჟალუსტა, ეხლავე მოვდივარ. გელოდებით. გამარჯობათ, მკვდარი აქ ცხოვრობს? მკვდარი თუ ავადმყოფი? ავადმყოფი? დიახ, ექიმო, აი. ექიმო, გალეშდა ექიმო. ექიმო, აბა სად გტკივა? ექიმო, აი, გვერდში მტკივა მარჯვნივ, აი აქ. გული? გული ხო მარცხნივარი, ექიმო? ხო, გალეშდა, კაცო. მარცხნივარი, მაგრამ მაიცა. თუ მარცხნივა, საიდან შენგან მარცხნივ თუ ჩემგან მარცხნივ? თუ შენგან მარცხნივა, значит ჩემგან მარჯვნივა. თუ ჩემ მაიცა, კაცო, გული იქ არის სადაც საათია. საათი იქ არის სადაც ხელია, ხელი იქ არის სადაც მე ვარ. მე აქ ვარ, ახალი წელია. მე აქ რა მინდა წავედი, კაცო. მაიცა. გვერდში რომ მტკივა მარჯვნივ აქ? გული? არა, კაცო, გული არაო, ხო? ახლა გული არა, კაცო, გული არა. სიცხე გაიზომე? სიცხე არა მაქვს, არა. როგორ? ვაფშე არა. ნოლია? რატომ ნოლი? 36 და 6. ნოლზე მეტია, значит გაქვს არა კაცო? მე მგონი ეგ ნორმალურია, ექიმო რა. შენ ეხლა ექიმს ესპორები? ა? თუ ნორმალური იყო მე რას მეძახდი კაცო აქ ვარ. გვერდში რომ მტკივა მარჯვნივ აქ. გული? არა, ბატონო, გული არა. ხო, გული არა კაცო, გული არა, არა. იქნებ ღვიძლია. არა, ექიმო, ღვიძლის და ბოტკინის დროს თვალები ყვითლდება, კაცო. მაჩვენე? შენი თვალები ნიტამ შტოყვითელი уже მწკარი ჩნია. რა ხან კარი ჩნია, значит ბოტკინია. მე რომ დაბადებიდან კარი ჩნი თვალები მაქვს? значит დაბადებიდან ბოტკინი გაქვს რა. შავი თვალები რომ მქონოდა? ო, ეგ აპასნია, ეგ შავი ჭირია. მე მგონი მაინც არ არის ღვიძლი. კაცო, რა არ არის, ნუ არის, მე წავედი რა. მაიცა კაცო, თქვენ შეგეძლოთ გევარაუდათ რომ მე მაქვს ბრმანაწლავის შეტევა. ხარაშო, კარგი, ავადმყოფჯან, მე ვარაუდობ, რომ შენ გაქვს რა ქვია, ბრმანაწლავის შეტევა. მე მეშინია. ნუ მეშინია, კაცო, მოგა. არა, მე მეშინია რომ ისევ შევცდით, კაცო. ბრმანაწლავი უკვე ამომაჭრე. დააღეპერე. მოგატყუეს. ხედავ. რას? ბრმანაწლავი. ხომ არ გეშლება? რაში კაცო? ბრმანაწლავი გლანდებში. აბა ბრმანაწლავი სად არის კაცო? დაბლა აქედან არ ჩანს. მაშინ გლანდებს მოგაჭრ. არა, ბატონო, მე გლანდები არ მტკივა, მე გვერდში მტკივა მარჯვნივ, აი აქ. გული? ხო, გული არა კაცო. იქნებ გეკბენა რამე. რა? ბაღლინჯო არა ყავს? არანაირი ბაღლინჯო მე არ ამყავს და საერთოდ არა, შიგნით მტკივა, შიგნით. შიგნით ბაღლინჯოს რა უნდა? იქნება მომისმინო, ა? ხარაშო, გისმენა. ხო და მომისმინე რა კაცო. აჰა, გისმენა, ხო და მომისმინე რა კაცო. გისმენა კაცო. მომისმინე მერე კაცო, მომისმინე კაცო. მომისმინე. როგორ პირდაპირ აქ კაცო. ხო მომისმინე. ფონოდოსკოპით მომისმინე კაცო. საიდან? აი მაგ ჩანთიდან ნახე რა. ფონოდოსკოპი განეშლა. ფონოდოსკოპიდან. ფონოდოსკოპი, აი ეს არა ფონოდოსკოპი. არა კაცო, არა, რეზინის უნდა იყოს, რეზინი. რეზინი. განეშლა რეზინი. ფონოდოსკოპი. ეგ არა კაცო, ეგ არა, ორი უნდა იყოს, ორი. ორი რაც გინდა კაცო? მე არ მინდა, არა, შენ გინდა ორი ყურში. ორი? კიდის ბოლოს ორი ყურში, ეგ არა მეთქი, ხო არა კაცო, განეშლა. ფონოდოსკოპი. ხო, ეგ არა, ეგ. არა. ყურში. ჰა, ყურში, ხო. ყურში, ფონოდოსკოპი. მე არა, შენ ყურში, ხო, ჩემ ყურში. ჩემ ყურში, მაგრამ ჩემ ყურში. ეხლა მომისმინე. ო, გისმენამ. ხო და მომისმინე. გისმენამ. ხო და მომისმინე. ო, გისმენამ რა. ამინე! ყურის ბარაბანი ზოლი გამიხეცქა რა, კაცო. ჩვენ რა გჭივა? ვერ ჩიტივა, მარჯვნივ, აი აქ. გული? აი გული. ხო ვთქვი გული, ზნაჩით გული. ექიმ, ეს მორები.